Nedli masalebis shemotana karxanashi xteba rogorc sarkinigzo, aseve saavtomobilo transportis meshveobis. Tiaturis manganumis garda karxanashi shemodis nedli masalebidan aseve kirkva, kvartsiti, nakhshiri, koksi da aseve importuli madani. Mati gadmotvirtva dasatskobeba da shenakhva xteba sakazme masalebis satkobshi, romelis karxanashi ramodenime adgilze mdebareobs. მიუხედავად იმისა, რომ ყველა საჭირო ნედლი მასალას უყვება შესაბამისი ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატი, ჩვენი სამსახური ახდენს უჯების აღებას ყველა შემოსულ ნედლი მასალაზე შემდგომი ლაბორატორიული კვლევის და ანალიზის დადგენის მიზნით. ლაბორატორიული კვლევის დასრულების შემდეგ მიღებული ანალიზების შედეგების საფუძველზე დინდება აღნიშნული შემოსული ნედლი მასალის შესაბამისობა მოწოდებული ხარისხის სერტიფიკატთან მიმართებაში. ლაბორატორიიდან მიღებული შედეგები გადაეცემა ქართულის საწარმო ტექნიკურ განყოფილებას, რომელიც ახდენს შესაბამისი კაზმის დადგენას და პროდუქციის წარმოების მიზნით.